მიხოც უნდა რომ დე ნიროს აი გავდე. ძალიან უნდა რა, აი. ოცნებათ აქვს ბალღობიდან რა, რომ ხო იცი, აი იცი როგორ ოცნებათ აქვს ის კახეთში რო ერთხელ ამერიკაში რო გაუშვეს და ხო. ეს პატარა მიხო როა ბალღი რა და ის მომენტი როა მანქანაში რო ბეტის რო აუპატიურებს და რო გადაწვა მაგარია ლაფშა ჩემი კარგი. აი იქიდან აქ ოცნებათ რო დე ნირო იყო რა. ხო. ხო და ხან საჩა ხან თურქეთი, გერმანია, ისრაელი რაღაცა და ვერცად ვერა რა, პლასტიკური ოპერაცია უნდა ვერ აიშველიან. მერე უთხრეს რომ ისევ ამერიკაში თუ გიშველიანო რამესო, ჩადიო ამერიკაშიო. ხო. ჩავიდა იქ უთხრეს კი ბატონო, გიშველითო ოღონდ 3 წელი უნდა იწვეო და 3 მილიონი დოლარი უნდაო რა. პირველ წელ სიმაღლე უნდა დავსვათ ზუსტადო, მეორე წელ წონაო და მესამე წელ უკვე ნაკვთებიო. ჩამოვიდა, გაყიდა ყველაფერი, ყველას ეს ესღა, იმათხოვრა, მოკლედ მააგროვა ეს 3 მილიონი დოლარი. ჩავიდა, 3 წელია წევს. გავიდა ეს 3 წელი, ბიჭო, ადგა ჩაიხედა სარკეში დე ნიროა რა. დენი როა ერთი ერთში კაცმა ოცნება აიხდინა დე ნირო, აი ერთი ერთში და ჩაიცვა შარვალ კოსტუმი და გამოვიდა საავადმყოფოდან და როგორც გამოვიდა ქუჩაში და დაარტყა მანქანამ მოკლა. კაცი გიჩს აი აღარ შეუძლიან რა. ბურდღუნით ეს ანგელოზები მიატერევენ იქით და ეს კიდე ბურდღუნით მიდევს კაცო. საიქიოში. საიქიოში მიყავთ ესა და ეს კიდე მთელი გზა ჩხუბობს რომ ერა მიყავით და ეს რა მიქერით და 3 მილიონი მქონდა ვალი აღებული, 3 წელი ვიწექ რომ მთელი ცხოვრება მინდოდა რომ დე ნიროს ავგვანებოდი და რა მიქენით და როგორც გამოვალ მაშინვე მამკალით და რაღაცა და ერთმა ანგელოზმა გააჩერა. ჯო მაიცე კაცო, დე ნირო არა ხარ შენ. ეს უნდა მერწო. ამბედურ გააჩერე სულ იყოს დე ნირო. 3 წელი. ანუ ის უნდა წაეყვანა და იმდენად გავდა. იმდენად გავდა. ეს წაიყვანეს, კაი. ო, ეს გააქანე პურიწყლი ქვაბულით. გადაცემის სპონსორია Village 11, ბუნებრივი ინგრედიენტებით შექმნილი ინოვაციური, მსუბუქი ფორმულა შენი კანისთვის. Village 11, კორეული ხარისხი PSP-ში. გადაცემის სპონსორია ბაზარი, ქალაქი ქალაქში, სივრცე გართობისა და დასვენებისთვის. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.